Terepan. Საერთოდ კირვანი დიდი ხანია იტალიაში მოღვაწეობს, მას იტალიელი ცოლიც კი ყავს. Კარგად მოიგო ბურთი დერეფანში ლაბაძემ. ეს უკვე ჩვენები ცდილობენ ხაზით შეტევის გაგრძელებას, ხამაშურიძე ჩაერთო შეტევაში. Ბურთი ისევ ჩვენა გვაქვს. ისევ მოკლე ფთაზე უტევენ. Ეხ უკვე ცვლიან შეტევის მიმართულებას. Და მახო ორჯუკაშვილი არეკს არტყავს. Ზუსტად შესრულებული არეკნი, საქართველოს ნაკრები ისევ წინ გადის 16-13 საქართველოს ნაკრების სასარგებლოდ. Უკვე მეორედ ამ მატჩში საქართველოს ნაკრები წინ გადის. Საკმაოდ რთული პოზიციიდან შეასრულა, აი ნახოთ კიდევ ერთხელ. Შორიდან. Ритмо, ритмо, ритмо. Მაგრამ ზუსტად შესრულებული არეკნი